დავიდით, კაროჩი და გავფრინდით. ხო. დააბრედილები ჩავედით. ჩავედით და იქ დაგხვდა ჩვენ ვარიცოდნენ. მეგონია ეგონათ რომ აღარ ჩავდით. ხო. მოკა ჩაფრინდით ბერაზეში. ხო. ბერა. და აი ბერა იმანიშ. აა, ხო. ხოდა ძალიან ისე რა, ძალიან ჯიგროა და ჩემი სტუმრები ხართო, ეს ათი დღეო, ხო? აი მაგარი კაი ბავშვია. ძალიან კაი ბიჭია, ძალიან კაი გაზრდილი და რა ვიცი. ირო ინატრებ ეგეთი შვილი მყავდეს, რა ეგეთი ბიჭი.